ატარა ბეკეკას, დასცრა და წყალი მოსწყლო. მდინარის პირას მიადგა, წყურვილის მოკვლა რომ სურდა. თურმე იმამ დროს მახლობლად საჭირ-ბოროტად კრავისა დაძუნძულებდა პირღია მგელი მსურველი ავისა. უეცრად სუნი რომ ეცა და რადგან ჩიჩია უყვარდა, გამოიგონა შარები და საცოდავ კრავს მივარდა. შემოუძახა. შებრიყვო, აქ როგორ ასვამ წყალსაო, რომ აღარ დასდევ კანონებს და აღარც სამართალსაო, ჩაგიდგამს წინა ფეხები, შიგ ტუჩ უწმინდურსაო, წყალს მიმღურევ აღარად მაგდებ, აღარც კი იბერტ ყურსაო. რა ბრძანებაა ბატონო, რას მერჩით მესა წყალსაო? თქვენ ზევითა ხართ მე ქვევით, როგორ აგიმღრევ წყალსაო? მაშინ მე ვტყუიო, გაჩუმდი, ნუ წაგიგდი ანაო, შარშან წინდელიც კი მახსოვს, შენგან ბრიყვული ცხენაო. ჯერ ერთი წლისაც არა ვარ, შარშან წინ როგორ ნახეო? არც ძმა ყოფილა ის შენი, მიტომ მიგიგავს სახეო. არც ძმა მყავს, ჩემო ხელმწიფეო, ტყუილად რად მდებთ ბრალსაო? შენი მოყვარე ხომ იყო, გადახდა უნდა ვალსაო. მომწყინდა შენი ბღავილი, ხმა ჩაიკმიდე ჩქარაო. შენ ჩაკვრეხა რომ ნებავს, მიზეზად ისიც კმარაო.